Ყველას გულით მოგესალმებით, დღეს ორშაბათია და ორშაბათობით ტრადიციულად ვიკრიბებთ ხოლმე რადიო იმედის ეთერში და ვსაუბრობთ ბიზნესის შესახებ. ტურისტული სეზონი საქართველოში დაიწყო, ნელ-ნელა ვითარდება და როგორც წესი, მაისიდან აქტუალურია და აქტიურია ხოლმე, მაგრამ რაღაც ცვლილებებია, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენს გარშემო ძალიან ბევრი ნეგატიური ამბავი ხდება, ცალკე ომია, ცალკე სხვა ქვეყნებიდან ტურისტული ნაკადების შემცირება არის, ასევე ყველაფერზე ფასები შეიცვალა, გაძვირდა, საქართველოშიც ეს ტენდენცია თუ ეს ტრენდი აუცილებლად იგრძნობა. დღეს მინდა რომ ტურიზმის შესახებ ვილაპარაკო, ღვინოზე, სასტუმროზე, რესტორანზე, მინდა და ეს სამი თემა ერთად გამეერთიანებინა და სწორედ ამიტომ სტუდიაში სასაუბროდ მოვიყვანე ნეკრესის მამულის ხელმძღვანელი თემო ნინოშვილი. თემო, მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. რამდენი ხანია რაც ნეკრესის მამული არსებობს დღეს? ნეკრესის მამული არსებობს უკვე 8 წელია, ჩვენ დავიწყეთ. მთელი პანდემია და ყველაფერი გადავახეთ. კი, პანდემია ზუსტად პირველი გამოწვევა იყო ჩვენთვის, იმიტომ რომ გადავწყვით დავასრულეთ ჩვენი პროექტი, უკვე ოპერირებისთვის ვზად ვიყავით 2020 წელს და ანუ პანდემიამ როგორც მთელი დედამიწის მოსახლეობის გეგმები შეცვალა, ისე ჩვენი გეგმებიც შეცვალა. მაგრამ როგორც კი დასრულდა ეს პანდემია და რეგულაციები მოიხსნა 2021 წლიდან უკვე დავიწყეთ ოპერირება. დღეს რამდენი მიმართულებით მუშაობს ნეკრესის მამულები? ნეკრესის მამულები დღეს გვაქვს 3 ძირითადი მიმართულება, ეს არის ღვინის წარმოება, რომელიც იყო თავდაპირველი იდეა ჩვენი საქმიანობის კახეთში. შემდეგ ამას დაემატა სტუმარ-მასპინძლობა, რესტორანი და გადავწყვიტეთ ასევე რომ ადამიანებს იმდენად საინტერესო ადგილი გვაქვს, რომ ადამიანებს სურვილი ჰქონდათ დარჩენილიყვნენ ჩვენ ადგილას და ავაშენეთ სასტუმროც. ისე რომ დღეს სამი მიმართულება გვაქვს ძირითადი, ეს არის ღვინო, რესტორანი და სასტუმრო. ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ ძალიან დივერსიფიცირებული იქნება თქვენი ბიზნესი. რამდენი ტიპის ღვინოს აწარმოებთ დღეს და სად არის ამ ღვინის გასაღების ბაზრები ძირითადად ადგილობრივი ბაზრისთვის აწარმოებთ თუ საზღვარგარეთთვისაც აწარმოებთ? რა თქმა უნდა, როგორც ადგილობრივი ბაზრისთვის, იმიტომ რომ ადგილობრივი ბაზარი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, თან განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, ანუ ეს ბოთლით ღვინის მოხმარების კულტურა უფრო მეტად და მეტად ვითარდება საქართველოში და ანუ ჩვენთვისაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საქართველოს ბაზარს. ისე რომ ადგილობრივ ბაზარზეც ყიდით ჩვენს ღვინოს და ექსპორტზეც. თუმცა ეს პანდემია იყო ზუსტად ის პირველი გამოწვევა, რამაც გადაგვაწყვეტინა ექსპორტზე გაგვეტანა ჩვენი ღვინო და პირველი ქვეყანა იყო სამხრეთ კორეა, სადაც მოკლედ მოვახდინეთ ექსპორტი. ეხლა გაგვაქვს 6 ქვეყანაში, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, ისრაელი, გერმანია, საფრანგეთი, ლატვია. ძალიან კარგია. შარშანი იყო პირველი უზბეკეთში. მიუხედავად იმისა, რომ მუსულმანური ქვეყანა. ხო, თუმცა როცა მესტომ ხოლმე უზბეკეთს ძალიან ბევრ სხვადასხვა ქართულ ღვინოს ნახულობ ხოლმე. ისეთ ღვინოებსაც ნახულობ, რომელიც საქართველოს შეიძლება კავშირშიც არ იყოს ისეთი ბრენდებით და ისეთ დასახელებებით. სხვადასხვა არის სამხრეთ კორეაში, სადაც წარმოდგენილია ჩვენი ღვინოები, იკასინჯეს ამ უზბეკეთში ამ რა ქვია მაღაზიების ქსელის მფლობელმა და შემდეგ მოხდა ჩვენი დაკონტაქტება და უკვე გავიტანეთ შარშანის. რა ტიპის ღვინო გაქვთ? როგორც ტრადიციული მეთოდით დამზადებული ქვევრის ღვინოები, ეს არის ქაწითელი, მწვანე, ქისი, ხიხვი, საფერავი, ისე კლასიკური მეთოდით დამზადებული ღვინოები, ასევე 2022 წლიდან დავიწყეთ ცქრიალა ღვინის წარმოება. რამდენად ადვილია დღეს აი ამ გაძლიერებული კონკურენციის ფარგლებში ღვინის ბიზნესის წარმოება საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ? რა არის ის საკმაოდ დიდი გამოწვევების წინაშე დგას, იმიტომ რომ როგორც საქართველოში, ისე მთელ მსოფლიოში ტენდენცია არის ღვინის მოხმარების შემცირებული. თუმცა ანუ მომხმარებლები ესეთ აქცენტს აკეთებენ, რომ მათ ურჩევიათ ცოტა რაოდენობით მოიხმარონ ღვინო, მაგრამ ხარისხიანი. ამიტომ ეგ ჩვენთვის რაღაც ესეთ საფრთხეს არ წარმოადგენს, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ჩვენი პროდუქციის ხარისხში და პირიქით უფრო რა ქვია, ვფიქრობთ, რომ მეტ ღვინოს გავუკეთებთ რეალიზაციას. თუმცა საქართველოში ამ ტურისტული ნაკადების შემცირება, რა თქმა უნდა, ჩვენზეც მოქმედებს და ანუ ეს უშლის რეალიზაციას ხელს. როგორ ფიქრობთ, რამ გამოიწვია ღვინის მოხმარების შემცირება? არ მეტყვი საქართველოს მთელ მსოფლიოში. ანუ მომხმარებლები თვითონ აკეთებენ ესეთ მესიჯს, რომ ანუ მათ ურჩევიათ ნაკლები მოიხმარონ, მაგრამ მაქსიმალურად ხარისხიანი. შესაბამისად, ანუ ეს
მათივე გადაწყვეტილება იწვევს ამას, რომ ღვინის მოხმარების ზოგადად ალკოჰოლის მოხმარება მცირდება მთელ მსოფლიოში. ხომ არ შეიცვალა თქვენი გადმოსახედიდან ადამიანების მიდგომა ჯანსაღი ცხოვრების წესთან, თუნდაც ალკოჰოლის მიღების დოზასთან კავშირში? ალბათ კი, ესეც რაღაც მნიშვნელოვანი ფაქტორია რა, ჯანმრთელი ცხოვრების წესი ანუ განაპირობებს იმას, რომ ნაკლები ალკოჰოლი მიიღო, მაგრამ თუ მიიღებ ხარისხიანი. თუმცა ეს ალკოჰოლის მიღებაც ძალიან ინდივიდუალურია რა, ალბათ ხარისხიან პროდუქციასაც იღებს ეს რაღაც შენში იმდენად რაღაც დადებით ემოციებს იწვევს, რომ ეს შენს რაღაც ჯანმრთელობაზე ისახება, ისე რომ მაინც ვფიქრობ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ალკოჰოლი მავნებელია, მაინც რეკომენდირებულია რაღაც კვირაში რაღაც გარკვეული დოზით, მცირე დოზით მაინც მიიღება. დიახ. თქვენ ახსენეთ იმის შესახებ, რომ საზღვარგარეთის რამდენიმე ქვეყანაში, ამერიკიდან დაწყებული, კორეის დამთავრებული თქვენს ღვინოს ყიდის რამდენად დიდია ეს მოცულობა და რამდენად ფიქრობთ სხვა ბაზრების ათვისებასაც? ამ ეტაპზე, ანუ ჩვენი წარმოება არის მაქსიმუმ 50,000 ბოთლი. თუმცა 2018 წელს, როდესაც დავიწყეთ, ეს იყო სულ რაღაც 5,000 ბოთლი და ანუ ყოველ წელს ასე დინამიურად მცირეოდენობით, მაგრამ მაინც პატარა ზრდა გვაქვს. და ალბათ უფრო გრძელვადიან პერსპექტივაში ვფიქრობთ, რომ შედარებით უფრო დიდ წარმოებაზე გადავიდეთ, რომ რაღაც გავხდეთ უფრო სტაბილურები და ეს ბრენდი რაღაც სტაბილურად, იმას ვქნათ, განვავითაროთ და ჩამოვაყალიბოთ. უკვე როდესაც უფრო მეტ რაოდენობის წარმოებაზე გადავალთ, ვფიქრობთ, რომ ანუ ექსპორტზეც გავზარდოთ გაყიდვები. 50,000 ბოთლი არ არის ძალიან ცოტა და არც ძალიან ბევრია. რა არის ყველაზე მთავარი გამოწვევები, რომელიც დღეს თქვენ გაქვთ ღვინის წარმოების პროცესში? ღვინის წარმოების პროცესში ყველაზე მთავარი გამოწვევა ალბათ არის კარგი წელი. იმიტომ რომ ანუ წელი რთველი განაპირობებს შენი პროდუქტის ხარისხს. ანუ როდესაც წელი არის მოსავლის წელი არის ძალიან კარგი, ანუ შესაბამისად ეს აისახება შენს ღვინის ხარისხზე, ისე რომ ამინდებსაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ბევრი მეღვინე, რომელიც ჩემთან სტუმრად ყოფილა ხოლმე ამ გადაცემაში სტუმრად, საუბრობდა აგრეთვე იმ შხამქიმიკატების ხარისხსაც, რომელიც ზოგადად არსებობს. რამდენად ხარისხიანია ის, რამდენად ადვილად შეიძლება გამოიყენო, რამდენად ვნებს შემდგომში საბოლოო პროდუქტს. ერთი ის ყოველთვის იყო ხოლმე ამ ბოლო პერიოდში გამოწვევა. მეორე თემა, რასაც აცხადებს და ამას ყველა ბიზნესის წარმომადგენელი აცხადებს, ეს არის ადამიანური რესურსის ნაკლებობა, იმიტომ რომ თითქმის შეუძლებელი ხდება ბოლო პერიოდის განმავლობაში იმ რაოდენობით ადამიანების დასაქმება, რამდენიც მოთხოვნაც არის ბაზარზე, რამდენად გეხართ ამ აღნიშნული გამოწვევის წინაშე. კი, როგორც ყველა სხვა კომპანია, ჩვენც რა თქმა უნდა გვაქვს ამ მიმართულებით რაღაც გარკვეული სირთულეები, მაგრამ ყველაზე დიდ პრობლემას მე უფრო რაღაცა ის სტაბილურ ადამიანურ რესურს გულისხმობ რა, ანუ შეიძლება მაგალითად შენ დაიქირაო თანამშრომელი, რომელშიც ჩადო ის ენერგია, რაღაც კვალიფიკაციის დონის ამაღლებიდან დაწყებული რაღაც პროფესიონალამდე მიყვანაზე, მაგრამ აი სტაბილურად შენარჩუნება ამ კადრების არის ჩემი აზრით ესეთი გამოწვევა. ანუ ეს მიგრაცია ხდება სულ, ამიტომ ესე მუდმივად ერთ ადგილას კადრების გაჩერება არის რაღაცა დიდი პრობლემა, ესე რომ ვთქვათ. თუმცა ამ ეტაპზე ვახერხებთ იმას, რომ ადგილობრივი მოსახლეობა ჩავრთოთ მაქსიმალურად, დავასაქმოთ და მივცეთ შესაბამისი კვალიფიკაცია და რაღაცა შემოუერთოთ იმ ჩვენ გუნდს. და ასე მნიშვნელოვანია მათი კვალიფიკაციის ამაღლება, იმიტომ რომ თითოეული საწარმო, რომელიც რეგიონში იხსნება, თითოეული სასტუმრო რაღაცა სტანდარტებით მოდის და ცდილობს მე რომ ეს სტანდარტი დაამკვიდროს და ეს ადამიანებსაც ანვითარებს, რომლებიც დასაქმებულები არიან. კი ბატონო, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ 1000 ტრენინგი, 1000 ტიპის ხედვა გჭირდება რომ განავითარო და ეს ყოველთვის ცდილობს ხოლმე მე ბაზრის შეცვლას ადამიანური კაპიტალის კუთხით და ყოველთვის გეხმარება იმაში, რომ
კიდევ ბევრი რაღაც ასწავლო ადამიანებს და ახლებურად დაანახო რაღაც საკითხი, რომელსაც ისინი მუდმივად აკეთებდნენ და რეგიონებში განსაკუთრებით და ფიქრობ, რომ ძალიან კარგი, როდესაც რეგიონებში ამას გავის ტიპის რაღაცები. ჩვენი მიზანი თავიდანვე გაცხადებული მიზანი ის იყო, რომ მაქსიმალურად ადგილობრივი მოსახლეობა ჩაგვერთო, ჩვენ საქმიანობაში. ეხლა არის შესაძლებლობა, რომ დედაქალაქიდანაც ჩაიყვანო კადრები, თუმცა აქცენტი უფრო გავაკეთეთ და შესაძლებლობა მივეცით ადგილობრივ მოსახლეობას, იმიტომ რომ ვთვლით, რომ ეს ჩვენი პასუხისგებლობაა და მიუდექით მაკუთით, რომ მაქსიმალურად თუ კი რაიმე პოზიციაში შესაძლებელი იყო ადგილობრივი მოსახლეობის ჩართვა და დასაქმება, დაგვესაქმებია. თქვენ რამდენიმე ქვეყანასთან თანამშრომლობთ უკვე და თქვენი ღვინო გაგაქვთ მსოფლიოს სხვა წერტილში. როგორ იძიებთ ხოლმე იმ კომპანიებს, რომლებიც ქართული ღვინით არის დაინტერესებული, მონაწილეობას იღებთ ხოლმე სხვა გამოფენაში, თუ ეს ონლაინ კომუნიკაციით ხდება? ეს არის საკმაოდ კომპლექსური საქმიანობა, რადგან ღვინის რეალიზაცია არ არის ასეთი მარტივი პროცედურა რა, იმიტომ რომ ამას ახლავს უამრავი წინაპირობა და რეგულაცია კი. რა თქმა უნდა, გამოფენებიც არის ერთ-ერთი საშუალება, რომ შენი ღვინის გაცნობა მოახდინო დაინტერესებულ პირებზე, ესენი არიან უბრალოდ მომხმარებლები თუ შემდგომი ბიზნეს პარტნიორები, თუმცა ჩვენ რადგან ადგილზე გვაქვს სტუმართ მასპინძლობა და კახეთი არის ესეთი მნიშვნელოვანი დანიშნულება ტურისტული, საკმაოდ ბევრი უცხოელი სტუმრობს ჩვენს ადგილს და გვაქვს ღვინის დეგუსტაციები და ამ დეგუსტაციების დროს ხანდახან არის ხოლმე დაინტერესება გარკვეული პირებისგან, რომ მათ ქვეყანაში მოახდინონ ჩვენი ღვინის რეალიზაცია. მაგალითად, საფრანგეთის შემთხვევა იყო ესეთი, ადგილზე, რა ქვია, ერთ-ერთი სტუმრობის დროს იყო ფრანგი, რომელიც ერთ-ერთ კომპანიას უკეთებდა სელექციას ქართული ღვინოების და უნდა გაეტანათ ექსპორტზე საფრანგეთში და ჩვენი ღვინოები იმდენად მოეწონა, რომ მოახდინა რაღაც შერჩევა გარკვეული პოზიციების და აქედან დაიწყო ესე რომ ვთქვათ ჩვენი შემდგომი ბიზნეს საქმიანობა. რა უნიკალური თქვენს ღვინოებს? უნიკალურობა თქვენ ახსენეთ, რომ სელექციას როდესაც აკეთებენ ხოლმე, თქვენი ღვინო გამოირჩევა და რა განაპირობებს ამას? ღვინის გამორჩევის მთავარი კრიტერიუმი არის ის, რომ იყოს სასიამოვნო და გასაგები მომხმარებლისთვის და კონკრეტული სიტუაციისთვის. ისე რომ ფიქრობ, რომ ჩვენი ღვინოები არის საკმაოდ ელეგანტური, დაბალანსებული, ტრადიციული. დიახაბათ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ასევე ძალიან სასიამოვნო მოსახმარებლად რა. ადამიანი არამედ გემოვნურ თვისებებს ყიდულობს, არამედ რაღაცა ისტორიას ყიდულობს ხოლმე და რაღაცა კულტურას ყიდულობს ხოლმე. ღვინოებთან მიმართებაში და მსოფლიო ბაზარზე ძალიან დიდი კონკურენცია ავსტრალიიდან დაწყებული, სამხრეთ ამერიკით დამთავრებული, ძალიან ბევრი სხვა ტიპის ღვინოა და რა არის ის ქართული ღვინო უცხოურ ბაზარზე მაინც განიხილება როგორც ესეთი ეგზოტიკური პროდუქტი, იმიტომ რომ ჯერ კიდევ კი, იმიტომ რომ უცხოელ მომხმარებელს კარგად არის მათთვის ცნობილი ეს ფრანგული, იტალიური, ასე შემდეგ ავსტრალიური თუნდაც და ამერიკული კალიფორნიული ღვინოები და ქვევრის ჩილეც ძალიან აქტიური, რა თქმა უნდა, სამხრეთ აფრიკაც კი. სხვა შორის ბოლო 2 რთველი სეზონი მონაწილეობა მივიღე სამხრეთ აფრიკაში და ძალიან საინტერესო. და რა იყო განსხვავებული? განსხვავებული, ჯიშები, მათ აქვთ ძირითადად საერთაშორისო ცნობილი ჯიშები, არაქართული ჯიშები და ტექნოლოგიაც, ქვევრის ღვინის ტექნოლოგიისგან განსხვავებით, იქ არის უფრო კლასიკური მეთოდია, ევროპული ტექნოლოგია კი. და შესაბამისად სხვა ტიპია. რთველთან დაკავშირებით, ტრადიციებთან დაკავშირებით ალბათ განსხვავებული იქნებოდა. რთველთან დაკავშირებით კი. მიდგომა, ვენახების მოვლა, თქვათ, გაშენების ტექნიკა,
ასე შემდეგ, ანუ რაღაცები არის რა, ისეთი, რომელიც ანუ ჩვენგან განსხვავებულად ხდება და განსხვავებულად აკეთებენ. და ალბათ მე საბოლოო პროდუქციადაც ახდენს. ანუ ჩვენთვის საინტერესო იყო იმ კუთხით, რომ აი ეს იქაც საკმაოდ განვითარებულია ეს ადგილობრივი ტურიზმი, სტუმარ-მასპინძლობა და ანუ ბევრი მაგალითი შეიძლება წამოიღო იმ ქვეყნიდან ამასთან დაკავშირებით. როდესაც ღვინის ბიზნესში იყავით, როდის გაჩნდა იდეა სასტუმრო და რესტორანი გაგეკეთებიათ, ეს ბიზნესმა ავტომატურად მოიტანა გაფართოებამ თუ ამასაც დიდი ხნის განმავლობაში ფიქრობდით? ანუ ესე თუ ვთქვათ, სულ იყო რომ რაღაც სოფლის მეურნეობაში რაღაც გარკვეული მონაწილეობა მიმეღო. და ანუ დიდი ხნის ფიქრის შემდეგ გადავწყვიტე კახეთში რაღაც ადგილი შემეძინა, რომელსაც მოყვა უკვე ეს სასტუმროს და რესტორნის იდეაც. პირველი мотиваცია ალბათ იყო ის პირველი პრეცედენტები, რომელიც მოხდა კახეთში, ხო, ეს რაღაც საქართველოში ესეთი ოჯახური დასვენება, რაღაცა მეგობრებთან ერთად დასვენება, შაბათ-კვირას გასვლა ქალაქგარეთ, ესეთი ცნებები რეალურად არ იყო და 2000-იანი წლების დასაწყისიდან რაღაც კახეთში გარკვეული ესეთი ჩანასახები წარმოიშვა რა, ეს ლოპოტას ტბა, შატომერე, რაც ალბათ ბევრი ესეთი ბიზნესისთვის გახდა мотиваცია, რომ კახეთში გარკვეული რაღაც ესეთი საქმიანობით დაკავებულიყვნენ რა. ამას მოყვა ტურიზმის გააქტიურებაც 2010 წლის შემდეგ საკმაოდ აქტიურ რეჟიმში ვითარდებოდა ტურიზმი და სურვილი იმის, რომ რაღაც ცხოვრების წესი შემეცვალა ალბათ რა, იმიტომ რომ რაღაც უფრო სოფლის მეურნეობაში როდესაც რაღაც წარმოებაში ხარ, როდესაც სტუმარ-მასპინძლობაში ხარ, უფრო რაღაც აქტიური ცხოვრების წესით ცხოვრობ, რაც ძალიან საინტერესოა. რთულია, მაგრამ საინტერესოა. ალბათ ძალიან რთულიც არის, იმიტომ რომ თითქმის სამუშაო საათები არ გაქვს. მუდმივად მუშაობ. რამხელა დღეს თქვენი სასტუმრო? ჩვენი სასტუმრო არის სულ 60 ადამიანის მასპინძლობა შეუძლია ერთი ღამის განმავლობაში, ხოლო რესტორანი დაახლოებით 150 ადამიანს ერთდროულად იტევს. და ვინ არიან ხალხი ძირითადად თქვენი სტუმრები? ეს ადგილობრივი ბაზრიდან ხალხია თუ ეს ძირითადად უცხოელები არიან? ანუ თავდაპირველად ჩვენი მიზანი იყო, რომ მხოლოდ ტურიზმზე არ ყოფილიყავით დამოკიდებული და ადგილობრივი მოსახლეობისთვისაც, ანუ მიგვეცა შესაძლებლობა, რადგან ეს ჩვენი ადგილი არის რაღაცა ძალიან საინტერესო, როგორც ლოკაციით, იმიტომ რომ მდებარეობს კახეთის ცენტრში, ალაზნის ველზე, ძალიან საინტერესო ისტორიულ ადგილას, ეს არის ნეკრესის მონასტრის მიმდებარე ტერიტორიაზე. აქედან წარმოიშვება ალბათ ნეკრესის მამული. არც თუ ისე შორს თბილისიდან, რომ რაღაც შაბათ-კვირას ან კვირის დღეებში თავისუფალ დროს დრო გაატარო, რა ქვია, კახეთში. თვითონ გარემო ძალიან მშვიდია, გამწვანებული, ძალიან ბევრი მუხის ხეები გვაქვს. ჭადრების ხეივანი და კავკასიონის ქედის ძირშია. ამიტომ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ შესაძლებლობა იყო ეს ქალაქში მაცხოვრებელი, ანუ ურბანულ დასახლებაში მაცხოვრებელი მოსახლეობისთვის, რომ ამ ესე რომ ვთქვათ ქაოსიდან თავი დაეღწიათ და რაღაც ბუნებრივ გარემოში მოხვედრილიყვნენ. გარდა ადგილობრივი მოსახლეობისა, ანუ ასევე აქცენტი გავაკეთეთ ტურიზმზე, რადგან კახეთი მთავარი მეღვინეობის რეგიონია და ძალიან დიდი დაინტერესება არის ღვინის მოყვარულების და არა მარტო ღვინის მოყვარულების მხრიდან ეწვიონ კახეთს და თან ჩვენ ვართ რაღაც ტურისტულ მარშრუტში, მთავარ ტურისტულ მარშრუტში. ისე რომ კი, მაგრამ ბოლო დროს რაც ეს გარემო ფაქტორები მოხდა, ეს იყო რაღაც რუსეთ-უკრაინას შორის ომი, ეხლანდელი მოვლენები, ანუ გალფის ქვეყნებიდან ძალიან ბევრი ტურისტი ყავდა ხოლმე დუბაიდან, ყატარიდან. დუბაი ძალიან საინტერესო მიმართულება იყო ჩვენთვის, იმიტომ რომ თვითონ ადგილობრივი მოსახლეობას და ასევე დასაქმებულები არიან ძალიან ბევრი სხვა ქვეყნებიდან, ფილიპინებიდან და სხვა ქვეყნებიდან. საქართველო არის სულ რაღაც 3 საათის
ფრენის გზაზე, ისე რომ თან პირდაპირ მიმართულება არის, რა ქვია, დუბაი, თბილისი, ისე რომ საქართველოს ძალიან საკმაოდ საინტერესო ის იყო, რა ქვია, მარშრუტი მათთვის რა. რამდენად შეიცვალა ამ კუთხით ბოლო პერიოდში თქვენი სტუმრები გაგიუქმდათ ჯავშნები? კი, ახლა ვიღებთ ამ შედეგებს და ანუ ყოველდღიურად გვაქვს მიმოწერა, ესე რომ ვთქვათ, დაგეგმილი რაღაც ვიზიტები უქმდება. დიახ და ვიმედი მაქვს რომ ეს პერიოდი მალე გაიuris და მალე შეიცვლება ამ მიმართულებით და სხვა ნაკადები წამოვა საქართველოში ან სამყარო დამშვიდდება. იმედი მაქვს მეც პოზიტიურად უყურებ ისე რომ ნახოთ იმედი მაქვს მალე დასრულდება ეს. თქვენ თქვით რომ თავდაპირველად როდესაც ფიქრობდით როცა ბიზნესის წამოწყება გსურდათ, სოფლის მეურნეობაში მიგიღოთ რაღაცა ტიპის მონაწილეობა. ეხლა და გადმოსახედიდან 2018 წლის მერე კარგი დრო გავიდა. როგორ ფიქრობ, გაამართლა თქვენმა ჩანაფიქრმა და თქვენმა მოლოდინებმა? რა თქმა უნდა, კი, გაამართლა. რა იყო თქვენ ძირითადი აღმოჩენები ამ გზაზე? ჩემი ძირითადი აღმოჩენები საკმაოდ საინტერესო პროცესებთან მომიწია შეხება. ანუ სოფლის მეურნეობა არის ესეთი ცოცხალი რაღაც პროცესი, როდესაც რაღაც ყველა წელიწადის დროს თავის დანიშნულება აქვს, ყველა პერიოდს აქვს თავისი დრო, რომ იმოქმედო, ისე რომ საკმაოდ ისეთი აქტიური პროცესია. რეალურად შენ ბუნებასთან ურთიერთობას სწავლობ და ამ ურთიერთობის შედეგად იღებ სარგებელს და შედეგს, რომელიც არის რაღაც ისეთი ძალიან საინტერესო პროცესი, რთული, მაგრამ ძალიან საინტერესო პროცესი. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც რაღაცა კომპლექსი გაქვს ალბათ. და არა მარტო ღვინოს აწარმოებ, არამედ სოფლის მეურნეობის სხვა პროდუქტს აწარმოებ, თან გაქვს საკუთარი რესტორანი, სასტუმრო და მთლიანი ჯაჭვი გაქვს შეკრული. ამასთან ერთად საინტერესოა იმ კუთხით, რომ ანუ შენ რეალურად აწარმოებ ქართულ პროდუქტს, რომელსაც აწერია, რომ წარმოებულია საქართველოში და ამ პროდუქტს აქვს შესაძლებლობა მსოფლიოს რაღაც წამყვან ქვეყნებში, წამყვან ეკონომიკის ქვეყნებში მოხდეს რეალიზაცია და მომხმარებელმა შეიძინოს ის. ხარისხით აჯობოს სხვა ქვეყნებს. ეს ვფიქრობ, რომ ყველაზე ეროვნული საქმე ჩემთვის ბიზნესის კუთხით ის არის, რომ საზღვარგარეთიდან ჩამოიტანო ფული და შეეცადო, რომ ის ფული, რომელიც საზღვარგარეთ ტრიალებს, შენი პროდუქტის გაყიდვით საქართველოსკენ მომართო და მე ვფიქრობ, რომ ბიზნესმენისთვის ყველაზე მეტად ეროვნული საქმე სწორედ ეს არის, რომ საზღვარგარეთ აწარმოო ბიზნესი და უცხოური ფული საქართველოში შემოიტანო და ქართული პროდუქტი გააყიდო და ქართული საკმაოდ დიდი мотиваციაა ალბათ ყველასთვის. და მე აუცილებლად უნდა გისურვოთ წარმატებები. ამ გზაზე სამომავლო გეგმებზე მინდა გკითხოთ, ჩვენ საერთოდ რო იწურება და ბოლოს მინდა თქვენი სამომავლო გეგმების შესახებაც გკითხოთ. როგორ ფიქრობთ თქვენი ბიზნესის გაფართოებას ღვინის მიმართულებით, რა გაქვთ გეგმაში, სასტუმრო რესტორნის მიმართულებით, რა გაქვთ გეგმაში? სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით საკმაოდ ისეთი ამბიციური გეგმები გვაქვს. პირველ რიგში ღვინით დავიწყებ, ანუ ღვინის მიმართულებით გვინდა რომ ჩვენი საწარმო გავაფართოოთ. რა თქმა უნდა, ეს არ არის რაღაც ახლო პერსპექტივა, ალბათ გრძელვადიანი პერსპექტივა უფრო არის, რაღაც 5 წლიანი პერსპექტივა, რომ ანუ 50,000 ბოთლიდან ავიდეთ 9 მილიონი. ანუ მოთხოვნა ძალიან დიდია რეალურად. ვერ ვიტყოდი რომ რაღაც ისეთი ძალიან დიდია, მაგრამ ანუ შენ რეალურად თუ არ აწარმოე, თუ არ შექმენი საინტერესო პროდუქტი, ისე არ იქნები საინტერესო თუ მუდმივად არ განვითარდი, არ იქნება არავის საინტერესო. ეს მგონია რომ ყველა მიმართულებით ესეა, როდესაც ბიზნესს აწარმოებ, თუ მუდმივად არ განვითარდი და ქვას არ დააშენე, არ იქნება საინტერესო. რაც შეეხება ტერიტორიას, ან ტერიტორიაზე გეგმავთ უფრო მეტი რეკრეაციული ზონის მოწყობას, რაღაც უფრო სპა დასასვენებელი ადგილების შექმნას, რომელთაც სასიამოვნო გახდეს ჩვენ ადგილას. ამ მიმართულებით სპა, ამ მიმართულებით არის მოთხოვნა დღეს კახეთში. ნუ კი, აი ვთქვათ საუნა, ესეთი რაღაც ეგეთი მიმართულებები არის, რა თქმა უნდა, მოთხოვნა. ხარისხის შენარჩუნება, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ რომ ვფიქრობთ, რომ ახლა ძალიან ხარისხიანი და გემრიელი, რა ქვია, პროდუქტები გვაქვს
და ყოველთვის ვცდილობთ რომ ეს ხარისხი იყოს შენარჩუნებული და გაუმჯობესდეს პირიქით ყოველ წელს. აი წელსაც მაგალითად განვაახლეთ მენიუ და საკმაოდ გემრიელი, საინტერესო ქართული კერძები თავაზობთ ჩვენს მომხმარებელს. ანუ ნეკრესის მამულები მომავალში კიდევ უფრო მეტად გაფართოვდება. ღვინის მიმართულებით თქვენ ცდილობთ რომ 50,000 ბოთიდან 9 მილიონი ბოთამდე ახვიდეთ უახლოეს პერიოდში, ხოლო სასტუმროს და რესტორნის მიმართულებით ცდილობთ რომ უფრო მეტად გაფართოვდეთ და დაიმატოთ. ამ ეტაპზე ხარა სასტუმროს ნომრების ფონდის რაოდენობაც გვაქვს, ანუ ვფიქრობთ რომ ჩვენ სივრცეს მაქსიმალურად ავსებს. ანუ ძალიან საინტერესოა ჩვენი ადგილი, აი ესეთი მცირე ზომის ღონისძიებებისთვის, როგორც არის რაღაც საქორწილო, სადღესასწაულო ღონისძიებები. კორპორაციული შეხვედრები კი, სამეგობრო რაღაც მეგობრების ოჯახებთან ერთად ჩამოსვლა. ესეთ რაოდენობა ადამიანს საკმაოდ კომფორტულად ემსახურება. აი იმ სიმშვიდეს, იმ მყუდროებას, იმ გარემოს ვინარჩუნებთ ამ ეტაპზე, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ რაღაც მომავალში გადავწყვეთ თქვათ დამატებით რაღაც ესეთი სასტუმროს მშენებლობას, ალბათ ამას მოყვება შესაბამისი ინფრასტრუქტურის მიბმაც. თუმცა შევხედოთ რაღაც მომავალში დაგეგმილი გვაქვს, თუმცა გრძელვადიან პერსპექტივაში. მე მინდა რომ ბევრი წარმატება გისურვოთ თქვენ. აუცილებლად წინ წახვიდეთ, იმიტომ რომ მართა ეროვნულ საქმეს აკეთებთ, როდესაც ქართულ ღვინოს მთელ მსოფლიოში ყიდით და ასევე ქართულ სტუმართ მასპინძლობას, ქართული კერძების და სასტუმროს სახით მთელ მსოფლიოს აცნობთ. ბევრი წარმატება თქვენ. ჩვენი დღევანდელი გადაცემა ამით დასრულებულია. ჩვენ დღეს ვსაუბრობდით სტუმართ მასპინძლობის ბიზნესზე საქართველოში. ღვინოს სასტუმრო რესტორნები, ეს არის ნეკრესის მამულის მთავარი სავიზიტო ბარათი. ნინოშვილი იყო დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი, ნეკრესის მამულის ხელმძღვანელი. ჩვენი გადაცემა ამით დასრულებულია. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ორ შაბათს.